დასრულდა ეხლახან ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, სერია, პირველი ამ სერიაში პირველი ღონისძიება, კონფერენცია For Hospitals-ის გამორჩეული ბრენდის რადიოლოგიის ეხოსკოპის მიმართულებით ჩისონის შესახებ, სადაც ჩვენმა მოწვეულმა სპიკერებმა, ბატონმა შალვა წიტკალაძემ, თამარ ქურთიშვილმა და სალომე ნათენაძემ, ასე რომ ვთქვათ, დეტალურად ისაუბრეს იმ სხვადასხვა დაავადებების შესახებ, რომელთა კვლევა აბსოლუტურად შესაძლებელია და კვალიფიციურად ხერხდება ჩვენი აპარატების მეშვეობით. მოგეხსენებათ, ჩისონი ეს არის წამყვანი ბრენდი, რომელიც უკვე 30 წელზე მეტია მუშაობს ულტრასაუნდის მიმართულებით, ის როგორც ასოცირებული და კოლაბორაციით Philips-თან უმაღლესი ხარისხის პროდუქციას გვთავაზობს, რომელიც გამორჩეულია და პრაქტიკულად ავსებს ულტრაბგერითი დიაგნოსტიკის ყველა მიმართულებას. ჩვენ დიდი ხნის მანძილზე ვარჩევდით ბრენდს, რომელიც უნდა შემოგვეყვანათ საქართველოში და უკვე შემიძლია ვთქვა, რომ წარმატებით დაინერგა ეს ბრენდი ჩვენთან საქართველოში, რომელიც გვაძლევს საშუალებას გადავიხადოთ მხოლოდ ხარისხში და არა ბრენდში ღირებულება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ რეალობაში, საქართველოს პირობებში, რომ ხელმისაწვდომი იყოს მაქსიმალურად ხარისხიანი პროდუქტი ყველა კლინიკისთვის და ყველა ექიმისთვის. ვართ ამჟამად იგორ კლინიკაში, სადაც წარმოდგენილი არის ოთხმა ჰოსპიტალმა წარმოადგინა ჩისონის ულტრაბგერითი აპარატები, როგორც ექსპერტული ტიპის, ასევე პორტატული აპარატები. ჩემი მოხსენება ეხებოდა ულტრასონოგრაფიულ დიაგნოსტირებას გადაურდებელი მედიცინის დეპარტამენტში, კონკრეტულად შოკის პაციენტების დიაგნოსტირებას. მოხსენება გათვლილი არის ძირითადად გადაურდებელი მედიცინის ექიმებისა და ანესთეზია-რეანიმატოლოგებისათვის, რომელთათვის 21 საუკუნეში ტრანსდიუსერი ითვლება როგორც სტეტოსკოპი და რომლებიც უკვე არან თუ საჭირო ვალდებულებიც კი არიან, რომ გამოიყენონ ეს კვლევა დიაგნოზების სწორი, ხანმოკლე დროში დიაგნოზების დასმისა და პაციენტების სწორი მართვისათვის. ვფიქრობ, მოხსენება საინტერესო იყო დამსწრე საზოგადოებისათვის. ვფიქრობთ, რომ ანალოგიური შეხვედრები, მსგავსი შეხვედრები გაიმართება სხვა კლინიკებშიც, გვექნება შეხვედრა ექიმებთან და შევძლებთ კოლაბორაციით სამეცნიერო საქმის წინ წაწერას. ამაში დაგვეხმარება ბუნებრივია მაღალტექნოლოგიური აპარატები, თუნდაც ისეთი, როგორსაც წარმოგვიდგენს კომპანია For Hospitals-ი, კონკრეტულად ჩისონის ულტრასონოგრაფიული აპარატები.